ო, კაი, დადეთ რა ტელეფონები, ვლაპარაკოთ. მაინც ვერ გნახულობთ ხშირად და ტასო ისე ვერ მოვყევი, რო გითხრა რო ამოგიყვანთ, მოგიყვებით რაღაც გვირაბებზე. აა ხო. ოღონდ ეხლა არ დაიწყოთ რაღაცაები, ამჯერაო და რაღაც. აუ, არც მჯერა ეგეთი რაღაცები, არ შეგვეშინდებებით, სანამ სახლს ვიყიდიდით, ანუ აქ ცხოვრობდა ვიღაც კაცი ფარნო. ხო და ეგ სახლი იყიდე სიხნიაშვილები რო არიან ოჯახი. ინტერნეტში წავიკითხე, რომ ამ კაცმა სახლი რო გაყიდა, მერე გამოვიდნენ ვიღაც სეხნიაშვილები და ანუ ძალიან სასაცილოა რა, ანუ მართლა ძალიან მეცინება. ეს კაცი ნიკოლოზი ერქვა მამას და რაღაცა იპოვა მეცნიერის დატოვებული თუ რაღაცა და მაგის მერე შეიშალო, მერე თავისი ოჯახი მოკლაო რა, მაგრამ ძალიან სისულელე მგონია, იმიტომ რომ აი მგონია რომ უბრალოდ გადავიდნენ რაღაც იჩხუბეს და დედამისი წავიდა რა. ეგენი არიან, ხო? რთული დასაჯერებელი მგონია. ხო, ანუ ეხა რა. ხო, მაგრამ მერე თქვენს რო არ იყო მართალიო, მერე გვირაბები რო არის აქ, რაზეც ვპოვებთ რაღაცას, მანდ იპოვეს სისხლის ისინი. ნაკვალები? დარწმუნებული ხართ, რომ იმ კაცის სისხლი იყო? ან ცხოველის სისხლი არ ეგ აღარუთქვიათ, მერე დაიხურა ეს საქმე. ხო, რავი, ალბათ ცხოველის სისხლი იქნებოდა. კაი, აღარ გვინდა რა მაგაზე ლაპარაკი. რამდენი ხანი არ მინახიხარ, წამო რა მეს ვიყიდი და დავლიოთ. აუ, მაგრამ მეზარება მარტო რა, წამო ჩვენც რაღაცა. აა, რა წამო. ე გავედით ჩვენ ხალხო. მერე მოვა. ოკეი, მაგრა. აუ, ცივი ჩაი მინდა გადავტან და ჩავალ დავრევ და ამოვალ. კაი, წადი მეზარება რა. სად არიან ამდენი ხანი, ნუ ტასოს დაურეკავ. რა ხდება? რა ხდება? გადი რა! შენ და შენი პრანკები რა, ანუ. ნუცა! მარო, გამოდის რა! მოედი, გამოდივართ უკვე. რა მოვედით. მე აღარ მინდა. აუ, არ ჩვენ აღარ უნდა დაგველია მგონი ბოლო. მეშკარე. აუ, ძალიან ცუდად ვარ, იმერად ბრუმე ხო არ უნდა დაგველია ამდენი. მე ცოტა დავინე. და გარეთ გავიდეთ სუფთა აერზე გავისეირნოთ. აუ, წამო იმიტომ რომ სახლში წავიდეთ. ეხა? იო, გინდა? ვართ თან, ანუ ნაკლებად შეგვეშინდება. გინდა? სადაა გზა? აქ რო გვირაბი არის, მაგ გადის გზა მანდ. წავიდეთ. საშიშია. აუ, კაი, მთვრელი მე ვარ და არ კაი, არა, წავიდეთ. იმ ტრაგედიის მერე არ კაი, რა ყოფილა. საინტერესოა და არცაა ტრაგედია და დაშორ სისულელეა, ხო, ვის თან ჯერა პოლიციას ხო რაღაც ნაკვალები აქვს დატოვებული და მაგასაც ვნახავთ ხო, რა წამო. კაი, თუ რამე მოხდა თქვენ. კაი, კაი, წავიდეთ, წავიდეთ. იო, წავიდეთ. აი წავიდეთ. კაი, ტასო, ვიცით რომ ვიღაც ყავს დამალული. აი, აღარ გვინდა, არ არ უნდა მყავდეს, ვინ უნდა აუ, ისევ ძირშვებოდი, კაი, გეყოფა რაღაც. წამო, წავიდეთ. წამო, აქეთ არის. ტასო, ანუ არ იცი, არის თუ არა ვინმე, რავი, შევიხედავ მაინც. ანუ ნახე. არ ვიცი, არა არავინ არ არის. აი. არის რამე? რაღაცა სათამაშოა უცნაური. კაი, ტასო დამალავდა მაგას. კაი ფრენქებია ტასო, კაი ფრენქები. კაი, წავედით რა. აქ რატომ მოვედი? რამაზე ლაპარაკობ? რაღაც ჯვარი კიდია და ძალიან მეშინია. წამო, წინ ვნახოთ რა ხდება. ტას, მარი, ნუც, აქ ხართ?.